მტვერსასრუტი შეიძლება იყოს საუკეთესო საახალწლო საჩუქარი, რომელიც ახალ წელს გადაგატარებინებთ პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით. დღეს შევეხები ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხს, სახლის დალაგებას, რაც საახალწლო წვეულებების და სტუმრობების შემდეგ ნამდვილად აქტუალური არის ხოლმე. მე გამოვარჩიე ხუთი სხვადასხვა მტვერსასრუტი, რომელიც შეიძლება იყოს კარგი საჩუქარი მშობლისთვის, შვილისთვის, მეგობრისთვის ან უბრალოდ საკუთარი თავისთვის. რა თქმა უნდა, სახლის დალაგება მხოლოდ ერთი ადამიანის პასუხისმგებლობა არ არის, ხოლო ზოგიერთი მოდელის საჩუქრად მიღება ნამდვილად მთელი ოჯახის სიხარული შეიძლება იქცეს. ჩვენს რჩეულ მტვერსასრუტებში მოხვდა როგორც ძლიერი, მრავალფუნქციური მოწყობილობები, ასევე მსუბუქი და მოხერხებული ყოველდღიური გამოყენებისთვის გამოსადეგი მტვერსასრუტები. დავიწყოთ ზუსტად ასეთით. ეს არის ჩეხური ბრენდის სენკორის მტვერსასრუტი სამი ერთში ფუნქციით. თუ თქვენი ადრესატი ახალგაზრდა ადამიანია, მუდმივად დაკავებული სწავლით ან სამსახურით, მაშინ სენკორის ეს კომპაქტური და მდიდარი კომპლექტის მქონე მტვერსასრუტი შესანიშნავი საჩუქარი იქნება. მტვერსასრუტის გადაკეთება შესაძლებელია იატაკების საცმენ მოწყობილობად. ასევე ავეჯის მტვერსასრუტად. მისი შეწოვის სიმძლავრე საკმარისია ყოველდღიური დალაგებისთვის. მძლავრი ელემენტი მუშაობს 1 საათის განმავლობაში, ხოლო მისი დამუხტვა არის შესაძლებელი სპეციალურ განკუთვნილ სადგურზე. LED განათება, ბრუნავი ჯაგრისი და სხვა სასიამოვნო დეტალები, როგორიც არის ორი ფუნქციის ერთდროულად გამოყენება, მოწმენდა და მტვრის აღება უფრო ამარტივებს დალაგების პროცესს და სასიამოვნოსაც კი ხდის. შემდეგი მტვერსასრუტი, რომელსაც ახლა გაჩვენებთ, არის Samsung-ის JetBot სერიის რობოტი მტვერსასრუტი, რომელსაც ჩაშენებული აქვს ხელოვნური ინტელექტი. ამ Samsung-ის რობოტი მტვერსასრუტის საჩუქრად მიღება ნებისმიერს გაუხარდება. თუმცა მე მას გირჩევდით ისეთი ადრესატებისთვის, ვისაც სახლში მუდმივი აუზაური აქვს ბავშვის, შინაური ცხოველის ან მრავალი სტუმრის მიზეზით. სანამ ჩვენ სახლის მილაგება გაგვახსენდება, რობოტი ამას უკვე აკეთებს და ამთავრებს კიდეც. მას თავისი განრიგი აქვს, თქვენგან დამოუკიდებლად მუშაობა შეუძლია და საკმაოდ კარგად ასრულებს თავის დავალებას. დადის თავისთვის და ნასუფთავებს. ის აოცრად უმკლავდება ხალიჩებს, მათ შორის მცირე მტვრის ნაწილაკებს, რაც იატაკზეა ყველაფერში თან თქავს სუპერ ეფექტურად. საჭიროებს აპლიკაციის ჩაწერას ტელეფონზე და ყველა კუთხის და სახიფათო ზონის მონიშნვას. რობოტ მტვერსასრუტს აქვს ობიექტის ამოცნობის მთელი სისტემა, რომელიც მუშაობს ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით. ამიტომ დასუფთავების დროს მისი მონიტორინგი არ არის საჭირო. ასევე, რაც ყველაზე მეტად გაახარებს მაგალითად მშობლებს, ხშირი წმენდა რომ არ დასჭირდეთ, არის თვითწმენდის სისტემა. რობოტს ნაგავი თვითონ მიაქვს სადგურზე და იქტოვებს ყველაფერს, რასაც იატაკზე შეაგროვებს. სადაც ასევე იმუხტება. ნამდვილად გასაოცარია. და რაც მთავარია, არ დაგავიწყდეთ, რომ სახელი მოუფიქრეთ. თუ გენერალურ დალაგებაზე გვაქვს საქმე, მაშინ Panasonic-ის ტომრია მტვერსასრუტი კარგი დამხმარე ხელსაწყოა. ტომარა მრავალჯერადია ირეცხება და ისევ მზად არის გამოყენებისთვის, შესაძლებელია ერთჯერადი ტომის გამოყენებაც. ის არის მძლავრი, მოცულობითი, შედარებით ჩუმი და მოსახერხებელი თავისი დიზაინითა და ფუნქციონალობიდან გამომდინარე. ეს მტვერსასრუტი ისეთი ადამიანებისთვის იქნება კარგი, ვისაც შედარებით დიდი სივრცე აქვს დასალაგებლად. რა თქმა უნდა, მასაც აქვს HEPA ფილტრი, რომელიც იჭერს უმცირეს ნაწილაკებს. საფუძვლიანად დასუფთავებს გამომავალ ჰაერს, გარდა დიდი დალაგებებისა, იდეალურია ყოველდღიური დასუფთავებისთვის. შეუძლია გამომკლავდეს სხვადასხვა სახის ჭუჭყს იატაკზე და ავეჯზე. მტვრის შემგროვებლის მოცულობა 6 ლიტრია, რაც დიდი მოცულობაა. როგორც კი ტომრის დაცლის დრო დგება, ინდიკატორის სიგნალს იძლევა. მტვერსასრუტის კორპუსი დამზადებულია თანამედროვე დიზაინის მაღალი ხარისხის მასალებისგან. შესაბამისად მოგემსახურებათ მრავალი წლის განმავლობაში. ამ მოდელზე ალტასში 5 წლიანი გარანტია ვრცელდება. ტომრიანი მტვერსასრუტის ალტერნატივა არის ჭიქიანი მტვერსასრუტი. ასეთ შემთხვევაში გამოვარჩევდი ფილიპსის ციკლონისებრ მტვერსასრუტს. ის განკუთვნილია მთელი სახლის დალაგებისთვის, რასაც ეფექტურად და ძალიან სწრაფად უმკლავდება. მუდმივად მაღალი შეწოვის სიმძლავრის და ციკლონის სისტემის მეშვეობით აგროვებული მტვერი და ნაგავი იპრესება 1.5 ლიტრიან კონტეინერში. კონტეინერი იწმინდება ერთი ხელით, ზედმეტი მტვრის ღრუბლების გარეშე, რომელიც როგორც წესი წარმოიქმნება ჭიქის დაცლისას. თავად მოწყობილობა კომპაქტურია და აღჭურვილია რბილი გორგოლაჭებით, რაც საშუალებას აძლევს მას ადვილად გადაადგილდეს ნებისმიერ ზედაპირს. მოყვება ფილიპსის ტურბო ჯაგრისი, რომელიც 4-ჯერ უფრო ეფექტურს ხდის ხალიჩებიდან ბეწვისა და მტვრის ამოღების. ხოლო სახელურში ჩაშენებული რბილი ფუნჯი ადვილებს ავეჯის წმენდას. თუ საჭიროა, ტანსაცმლის გაწმენდაც კი შეგიძლიათ. ციკლონისებრი მტვერსასრუტი დიდხანს მოემსახურება ნებისმიერ ოჯახს. ამიტომ ისი ჩუქება შეგიძლიათ როგორც მეგობრისთვის, ასევე მშობლისთვის. ის ძალიან ძლავრია და თავისი პრაქტიკულობით ნებისმიერ ადამიანს გააოცებს. და თითქოს ყველა მტვერსასრუტი უკვე განვიხილეთ, მაგრამ არსებობს კიდევ უფრო ფუნქციური და მძლავრი მოწყობილობა. Thomas Drybox MPP. Yeah.
ეს არის გერმანული პრემიუმ ხარისხის მტვერსასრუტი, სანდო ასისტენტი, რომელსაც შეუძლია გაუმკლავდეს ნებისმიერი სირთულის დალაგებას, ასუფთავებს ყველა ზედაპირს, პარკეტსაც კი. არის პრაქტიკული და კომფორტული. ალბათ ყველა ქალბატონის და მამაკაცის ოცნება ამ ყველა ფუნქციონალის მქონე სახლის ხელსაწყო საჩუქრად მიღება. მას უბრალოდ მტვერსასრუტს ვერ დავარქმევდი, ის აკეთებს ყველაფერს, რაც სახლის განსაკუთრებით იატაკების ალაგებისთვის არის საჭირო. გარდა მტვერსასრუტისა, კომპლექსში გვაქვს ორი კონტეინერი, აქვაბოქსი სველი წმენდისთვის და დრაიბოქსი მშრალი წმენდისთვის. მოყვება რამდენიმე სხვადასხვა თავი ლამინატისა და პარკეტის სველი წესით დასუფთავებისთვის, ხალისისა და იატაკის მშრალი წესით დასუფთავებისთვის. რბილი ავეჯისთვის განკუთვნილი თავები, დამაგრძელებელი მიუდგომელი ადგილებისთვის. მისი მთავარი ხიბლი ორ სისტემიან ფილტრაციაშია. პირველი თომას დრაიბოქსი, ეს არის უნიკალური მულტისიკლონური ტიპის სისტემა. მყარი ნაგავი გროვდება ცენტრალურ ნაწილში, ხოლო რბილი მტვერი გვერდებზე არსებულ ორ იზოლირებულ ნაწილში. კონტეინერის თავისებადობა საკმარისია იმისთვის, რომ არ დაგჭირდეთ ხშირ-ხშირად მისი ამოსუფთავება და თავისუფლად იმყოფინოთ რამდენიმე დალაგების განმავლობაში. მისი მოცულობა 1.8 ლიტრია. მეორე კონტეინერი აკვაბოქსი, მისი ფუნქცია შეაგროვოს მტვერი, ნაგავი და სითხე. ამ მტვერსასრუტს აქვს შესაძლებლობა გაწმინდოს ჰაერი და დაილექოს მტვერი წყლის კონტეინერში და იატაკიდან აიწოვოს სითხეც. თავისი მთელი რიგი ფილტრების სისტემის წყალობით ის ალერგიული ადამიანებისთვის მისწრებაა. სულ ეს იყო მეგობრებო, იმედია საკმარისი იდეები მოგაწოდეთ სასაჩუქრო მტვერსასრუტებზე და ეს ვიდეო დაგეხმარება სხვა იდეების მოფიქრებაშიც. არა აქვს მნიშვნელობა ვინ იქნება თქვენი ადრესატი, ალტალში ყოველთვის შეგიძლიათ იპოვოთ შესაბამისი საახალწლო საჩუქარი ნებისმიერი გემოვნების ადამიანისთვის. ამ მთელი ოჯახისთვისაც კი. ფასები და უფრო მეტ ტექნიკური მახასიათებლები კი შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს ვებგვერდზე. გადაატარე ახალი წელი, ახალი ტექნიკა.